სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. დღეს მიტევების კვირა, ეხლა დავიწყებთ ლოცვას, წუხრის ლოცვას, მიტევების ლოცვის, წუხრის ლოცვას და ქადაგება იქნება ძალიან პატარა გაფრთხილება იმისა, რასაც ჩვენ გვაფრთხილებს ეკლესია, რომ დღეს არის ხსენება ადამისა და ევას 60-დან გამოდევნის, ეს გახსენება იმისა, რომ მორწმუნეებს და ყველას ახსენებს ეკლესია, რომ ეს ქვეყანა არ არის ადგილი 60-ისა, ეს ქვეყანა არის განდევნის, მომზადების, მარადიული ცხოვრების და კვლავ 60-ში დაბრუნების, ვისაც ეს სურს და ვისაც უნდა რომ ქრისტეს შეუდგეს. ის რომ ეს ქვეყანა, სადაც ჩვენ ცხოვრობ, არის ამდვილად გამოდევნის ადგილი და არა 60, ამას ადვილად შეამჩნევს ბავშვიც კი შეიძლება ასე ვთქვა. თუ უბრალოდ მოკლე მიმოხილვითაც კი, გინდა კაცობრიობის ისტორიის, გინდა ჩვენი ცხოვრების, ჩვენი ახლობლების, ჩვენი ნაცნობების ცხოვრებით, ეს ყველაფერი ჩანს. თვითონ მეფენიც უძლეველი, ვინც ძალაუფლებისა ძალაუფლება ჰქონდა, ისინიც კი რა დღეში იყვნენ, ხო? აი ეხლა უბრალოდ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტები ლინკოლნს თავში გაარღვეს და მოკლეს, ასევე კენედიც მოკლეს, რეიგანს ესროლეს და ძვლის გადარჩა გახსოვთ, აგერ ეს დღევანდელი პრეზიდენტს ესროლეს და შემთხვევით გადარჩა, მეორეჯერ უნდა დასროლა და ამ შემდეგ და ყველა იმის მოლოდინშია, რომ ტრამპს მოკლავენ, აი ბიზანტიის იმპერიაში თითქმის 400 იმპერატორი იქნა დევნილი, მოკლული, დახრჩობილი და ასე შემდეგ, ასევე იყო რუსეთში, ასევე იყო საქართველოში, თვითონ ჩვენებიც დევნიდნენ, გიორგი მეფე ავიღოთ იოთამ ზედგენიძემ რო გადაარჩინა, თორე რა კუწავდნენ, ალექსანდრე კახეთის მეფე მოკლა შვილმა მოკლა გიორგი, ხანჯალი ჩაარხა იმაში გულში და მოკლა, ხოლო ძმას, თავის ძმას დიმიტრის თვალები დათხარა და ნუ ახლა რომელი გავიხსენო, დანარჩენი მეფეები მუსლიმანებმა აწამეს, ვინც მიიღო მუსულმანობა, ქართველი კაცისთვის მუსულმანობის მიღება რა ხელა ტრაგედია, რა უბედურება იყო და ასე შემდეგ ჩვენი დედოფალი ქეთევანი აწამეს, მანამდე შუშანი კი აწამეს დედოფალი. ნუ ახლა რო აღარ ჩამოთვალე, ადრეც თქვით ჩვენ ამის შესახებ. ღევადელი პრეზიდენტები, პირველი ჟორდანია გაიქცა საქართველოდან, მეორე პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია მოკლეს, მესამე პრეზიდენტი შევარდნაძე საბჯერ ესროლეს და რაღაცა სასწაულად გადარჩა და მეგრული კლანი დასდევდა უფრო და მაშინ მეგრელებში იყო ესე გავრცელებული, მაგის სატანაა და იმიტომ არ მოკვდაო. მეოთხე პრეზიდენტი თუ რომელი ეხლა ვეღარ შემდეგი პრეზიდენტი იყო ზვიად გამსახურდია და მოკლეს, შემდეგი პრეზიდენტი იყო გიორგი მარგველაშვილი და დედასაგინე მთელი საქართველო. აგერ ყავს ახლა პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი და ისა ბოდიში ყავდა, ხო სალომე ზურაბიშვილი ყავდა, მაგრამ ხო იცახს პრეზიდენტი ვარო და ახლა მოღალატედ გამოაცხადებენ, წარმოიდგინეთ. სააკაშვილი გამოგჩა ციხეშიზის, აი დიდებზე ვარ. ნაცნობებში ბადრი პატარა კაცშვილი მოკლეს, ზურაბშვანია დიდი ალბათობით მოკლეს, წარმოიდგინეთ რა არის ცხოვრება, წარმოიდგინეთ რა არის ცხოვრება. აღარ ვამბობ, მე ვამბობ ყველაზე უმაღლეს, ვიცა. დანარჩენი ახლა ჩვენ ერთმანეთს ვიცნობ, ჩვენი ცხოვრება, პირადად თქვენი ცხოვრება არ არის ოჯახი, რომ პრობლემა არ ქონდეს. დიდი პრობლემა. არ არის ესეთი ოჯახი, არ არის. თან ჩვენ დავწევ და დავიძინე და განვიღიწე რამე თუ უფალი წებეყო მე ანუ გაღვიძებაც კი რომ ეს არის შემწეობა ღვთისა, ანუ შეიძლება ყოველდღე გავიდეთ ჩვენ ამ ქვეყნად. ცდების და ცდების სიკვდილსა ვინ არ მოელის წამისა ამბობს რუსთაველი, ეფხისტყაუს რუსთაველის ფილოსოფია. გავალთ გარეთ და გზავრობის ლოცვა, რატო? იმიტომ რომ მშვიდობიანად დავეგვერდო.
ფიქრობთ იქნებ აღარ დავუნდეთ და გზავრობი ბავშვი გავა და ლოცულობთ გვეშინია თუ დააგვიანა რომ შემოვა ბავშვი ღამის პირველია თუ გვიხარია აი დაბრუნდა ეს ცხოვრებაა ჩემო ძმებოდადე ხო აი ეს როგორ შეიძლება ვინმეს მოეჩვენოს რომ ეს ცხოვრება არის საბათხე ეს ხო ნუ გულუბრყვილო უნდა იყოს ესეთი ადამიანი აი ესეთია ცხოვრება აი ესეთი ხო და მე მახსოვს თეოდორე დაცემულს ესეთი ორი დიდი წერილია იოანე ოქროპირის არაჩვეულებრივი თეოდორე დაცემულს თეოდორე იყო ის თეოდორე დაცემულია რომელიც შემდგომ ეპისკოპოსი გახდა და სამწუხაროდ აღარ დაუბრუნდა ეკლესიას განხეთქილებაში წავიდა მაგრამ მეგობარი იყო იოანე ოქროპირის და თეოდორე იყო ბერი და გაანება ბერობას თავი და მოიყვანა ცოლი ბერო მესუქა და ცოლი მოიყვანა ბერებს არ შეუძლიათ ეს უკვე მკრეხელობა და ღვთის უარყოფა მოიყვანა ცოლი და ოქროპირმა მიწერა ორი წერილი და იქ აღწერს რაც მე ვთქვი ხო სხვა რაკურსით აღწერს რომ აი რამდენი რამეა საჭირო სულ უნდა იბრძოლო სულ უნდა და იყავიო 64 სავეთო იმ მონასტერშიო და როგორ ამ დაგაბრუნა უკანო ნუ თუ ეს ცხოვრება თეოდორ მე მახსოვს ეს პირველად არისო ქართული გამოცემა და რუსულად წავიკითხე და სულ მახსოვდა თავში აი ესე იგი ოკუპანტების ენით რომ თქვა სულ მახსოვდა კარგად იყო разве это жизнь თეოდორ ეს ცხოვრება ხა რაც მოკლე მიმოხელვით მე ვთქვი და ფართოდ რომ მოვიხილოთ რა დაჯვაწამებაში ვართ ხო რა გასაცდელებია და ასე შემდეგ და მაგრამ ეხლა ვინმე ვარი ფიქრობს ღმერთმა მაინც დატოვა 60-ეული ანუ რაღაც შვენიერება არის მაინც სამკრხლა იქ ყველაფერი შვიდობიანი დღეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კარგიც დატოვა რომ საერთაშორისო არ ჩავარდა მაგრამ ვინც აი ეხლა მოკლე მიმოხილვით იმას ვერ მიხვდება რომ არადილზე უნდა ვიფიქროთ მარადილ ცხოვრებაზე რა უნდა უთხრა ამიტომ ჩვენ ბედნიერები ვართ ქრისტიანები რადგან ჭეშმარიტება შევიცანი და ვიცი რომ ეს წამავალი ქვეყანა წუთი სოფელი როგორც ქართველმა კაცმა უწოდა და მარადიული ჩვენ გველოდება და ამ მარადიულობისთვის უნდა მოემზადოთ რა არის ადამიანი ადამიანი არის სატანის მეგობარი ქრისტეს გარეშე ეს არის სატანი ეს არის სატანის მეგობარი სატანის თაყვანისმცემელი თუ ქრისტეს გარეშე არის ცხოვრ ადამიანად ის არის საშინელი არსება ადამიანი თავის ეს ჩვენ ერთმანეთს გაუღიმებთ ეს ჟესტიკულაცია კარგია უნდა გაუღიმოთ და მივესალმოთ ეს სუგარეგნულია ჩემო ძვირფასო შინაგანად სუსვანაირები ვართ ჩვენ ერთადერთი წირვა რომელიც სადაც ჩვენ სერიოზულები ვართ გვიხარია ლოცულობთ გულხურვალებთ წევთ ხელებს მაგრამ ვიჩოქებით და ასე შემდეგ და მაგრამ გავალთ აქედან და აქ ხელების საწევთ დაჩოგება კი არა მთავარი რომ გავალთ და ეს შევინარჩუნოთ რაც აქ მივიღეთ მაგრამ სულ საპირისპირო ხდება აი ესეთი ადამიანი და მოკლედ ყველაზე მთავარი ადამიანისთვის არის სინანი და ადამიანი ცოცხლდება მაშინ როცა როგორც ადამიანი როცა ისგი დასაწყისში მარხვის დასაწყის დაწყების კვირეების მომზადების წინ პირველი რაც ვითხრა ეკლესიამ ეს არის მეზვერის ლოცვა მერთო მილხილე ცოდვილსა ამას და შემიწყალე მე აი ეს არის განწყობა დანარჩენი ადამიანი მე სხვებზე კი არ ვლაპარაკობ საკუთარ თავზე ვამბობ ადამიანი დაცემული საშინელი მიდრეკილი სატანისადმი მიდრეკილი ყოველნაირი ცოდვებისადმი და ეხლა ჩვენ აღვავლინოთ ლოცვა და შენდობის ლოცვა თხოვოთ ერთმანეთს დაგლოცოთ